ხობში დევნილებს შეხვდა აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი და მათ პრობლემებს ადილზე გაეცნო. ვახტანგ ყოლბაია იძულებით გადაადგილებულ პირებს შესაძლებლობების ფარგლებში პრობლემების მოგვარებას დაჰპირდა. ამასთან შეხვედრაზე სახალხო დიპლომატიის მნიშვნელობაზეც გამახვილდა ყურადღება. დევნილების ძირითად პრობლემად კი საყოფაცხოვრებო პირობები და ყოველთვიური ფინანსური დახმარების სიმცირე რჩება. დაკანონება საერთოდ არ არის. ესე გითხრა მე ბოდიში მინდა აი თქვენი მეშვეობით ამ მოსახლეობას და საერთოდ დევნილებს მოუხადო იმის გამო რომ აქ კარგა ხანი არ ვყოფილვარ და ის პრობლემები რომლის შესახებ მე ვიცოდი დიდად არ წაწეულა წინ მათი მოგვარება და არის საკითხები რომლის მოგვარებაც შესაძლებელია. დემოგრაფიული საკითხი ასე მწვავედ დგას, როდესაც სხვა ერები მრავლდებიან. ტოლვილი როგორ გამრავლდეს 22 ლარით, ვერაფრით ვერ გამრავლდება ეს ახალგაზრდა კაცი. სამუშაოს ვეღარ შოულობს. არის ათასნაირი პრობლემები.